ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე. საღამო მშვიდობისა, მოგესალმებით. დღეს არის უმძიმესი დღე ნიკოლოს წულიკიძის ოჯახში და ჩვენი გუნდის, ჩვენი რადიოს, ჩვენი თანამშრომლების, მეგობრების სრულიად საქართველოს სახელით ვუსამძიმრებ ამ უმძიმეს ტრაგედიას და ეს არის ის ტკივილი და ის განცდა, რასაც სიტყვით ვერასდროს ვერ ამოხსნი და ალბათ ყველა სიტყვა არის უძლური და სწორედ ამ თემებზე სასაუბროთ დღეს მინდოდა მომეწვია ფსიქოლოგი ნონა ხიდეშელი, რომელსაც მე დიდ პატივს ვცემ. დიდი მადლობა, ქალბატონო ნონა, რომ ჩვენთვის დრო გამონახეთ და გვინდა რომ ერთად ვისაუბროთ ყველაფერი იმაზე, რაც ასე მძაფრად ვიგრძენით ამ ბოლო დღეებში განსაკუთრებით და თქვენ როგორ ფიქრობთ, რატომ გახდა ჩვენთვის ასეთი ახლობელი ეს მოულოდნელი სიკვდილები, მოულოდნელი ტრაგედიები, რატომ დაგვატყდა მთელს ერს, შეიძლება ითქვას კაცობრიობას, ამდენი განსაცდელი თავს? მოგესალმებით და მივესალმები თქვენს მაყურებელს. იცი, ძალიან ისეთი მართლა ძალიან ისეთი ტრაგიკული პერიოდი გვაქვს, ეს ბოლო პერიოდი, მით უმეტეს რაც უკრაინაში ეს ამბები დაიწყო. მოდი უფრო ცოტა ღრმად შევხედოთ ამ ყველაფერს. აი ხა თქვენ ნიკაზე ახსენეთ და ნუ ხო საშინელი ტრაგედია. მე არც კი ვიცი მაგ დროს რა უნდა უთხრა ადამიანს. ჩემ მე მახსენდება ერთხელ ჩემთან ქალბატონი მოვიდა, რომელსაც ორი შვილი გარდაეცვალა და მე მას ვუყურებდი და ვფიქრობდი, რომ უბრალოდ არაფერი არ მქონდა სათქმელი. აი არ ვიცი ამ დროს რა უნდა უთხრა. ეხა თქვენ მამაო ანუგეშებ და ეტყვი, რომ იქ რაღაცა სასუფეველში ხა. როცა ფსიქოლოგიაზე ვსაუბრობთ, ეხა ის აშკარად არ მოსულა ჩემთან იმის მოსასმენად, რომ რაღაცა რელიგიური ტექსტები. აი ძალიან გულწრფელად ვიჯექი, ძალიან დაბნეული და უყურებდი. უბრალოდ მე ვფიქრობ, რომ აი თქვენ ესეთი საინტერესო შეკითხვა დასვით, რატომ დაგვატყდა ამდენი უბედურებები თავს. მაინც ფსიქოლოგიური კუთხით შევხედოთ, ხო, ეხა ჭეშმარიტება არ ვიცით, როგორც ვარაუდობთ მასია. იცით, მე მგონი, რომ უბრალოდ ჩვენ კარგად ვერ ვიაზრებთ იმას, თუ საერთოდ როგორები ვართ ადამიანები, რას ვატარებთ საკუთარ თავში. ეხა არ არის ტრაგედიაზე, რას თქვენ ახსენეთ, უფრო გლობალურად ვსაუბრობ. აი თქვენ რაც ახსენეთ, რატო დაგვატყდა ამდენი სიკვდილი, ეს ომი, ხო, აი სიმხეცე, რაც ჩვენ ამ ომში გვესმოდა და გულწრფელად გითხრათ, აი ბოლოს სადღაც შევწყვიტა ინფორმაციების მოსმენა. არ ვარ ემოციური ადამიანი, მაგრამ მივხვდი, რომ არის ზღვარი, ამის იქით უკვე ძალიან რთულია, ხო, რაღაცის გაგება. აი ეს არის ზუსტად ის, რომ ჩვენ გმართავს რაღაც ბნელი ძალა, ნუ არაცნობიერზე მაქვს ახლა საუბარი, რომელზე ჩვენ წარმოდგენა არ გვაქვს. 4 თვის უკან თუნდაც აი ის ადამიანები, რომლებიც იქ სისასტიკეს ჩადიან, ეხა ჩვეულებრივი რიგითი მოქალაქეები დადიოდნენ, ალბათ მოგზაურობდნენ უკრაინაში, ჩადიოდნენ, ჩამოდიოდნენ, საუბრობდნენ, ხელსართმებდნენ ერთმანეთს, ალბათ ნათესავები წყავდათ, ხო? აი როდესაც მეორე მსოფლიო ომი მოხდა, მეორე მსოფლიო ომის პერიოდში, როდესაც მთელი ეს ფსიქოანალიტიკური სკოლა გაიქცა გერმანიიდან და ამერიკაში გადავიდნენ, მაშინ ერიხ ფრომი ჩაუდგა სათავეში ეს ჰუმანისტური ფსიქოლოგია და ამას იკვლევდა, რომ აი რა ხდება გუშინ ჩვეულებრივი ნორმალური გერმანელი ინტელიგენტი, სკოლის მასწავლებელი, ველი მეზობელი, გამყიდველი, კარგი ადამიანი დღეს, ისე იგი, იარაღით ხელში გახდა სასწაულად ასე. არა, უშავს და დღეს უცებ იარაღი აიღო და მას ეზიზღება კაცობრიობა, მას ძულს მსოფლიო, მისთვის ებრაელი არის, ნუ რაღაცა საშინელება, ხო? აი ეს არის ის გაუთავებელი რაღაცა, აი პარადიგმა, რომელიც დედამიწაზე სულ ხდება და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ, როდესაც მშვიდობიანობის ჟამია, ომისთვის ვემზადებით, იმის მაგივრად, რომ დავფიქრდეთ საერთოდ ვინ ვართ, რა არსებები ვართ ადამიანები, საერთოდ როგორ ვცხოვრობთ, რა არის ჩვენი ყოველდღიურობა, მასშტაბურ ომებს რო თავი დავანებოთ, ყოველდღიური კონფლიქტი, ყოველდღიური ზიზღი, ყოველდღიური ნეგატივი, ჩვენ ხო ამაში ვიხრჩობით? ადამიანი ამაში იხრჩობა და ადამიანმა ეს მიიღო ნორმად. ანუ ჩვენ არ ვიცით სინამდვილეში ვინ ვართ, რას წარმოვადგენთ. აი ჩვენ რო ეხა ესე მშვიდად ვსაუბრობთ, მე და თქვენ თუნდაც, მამაო, ხვალ რო ომი დაიწყოს,
პირობითად, ხო? ესე იგი, გამოდის, რომ არ ვიცით, რას ვიზავთ. თავს გაუტეხავთ ერთმანეთს, თუ შევძლებთ ისე მშვიდად, თუნდაც ბანაკის სხვადასხვა მხარეს რომ აღმოვშდეთ, ხო? ანუ ადამიანის წარმოდგენა არა აქ საკუთარ თავზე. რა ცხოვრობს მაშინ, ვინ ცხოვრობს მაშინ და როგორ ცხოვრობს მაშინ და ეს პიროვნულმა ჩვენი კომპლექსებიდან გამომდინარე, თუნდაც კონფლიქტებიც რო გვაქვს საკუთარ თავთან ერთმანეთთან, ანუ ხომ არ გამოიწვია ეს გლობალური ომიც, შეიძლება ითქვას ეს წინააღმდეგობებიც ერებს შორის, სახელმწიფოებს შორის, ადამიანებს შორის, იმიტომ რომ ჩვენი ქვეყანა, ქალბატონო ნონა, არის ძალიან პატარა, ვთქვათ, უკრაინასთან შედარებით და სხვა სახელმწიფოებთან შედარებით, მაგრამ აქ უფრო მკვეთრად და უფრო მკაფიოდ ჩანს ჩვენი ნეგატივი, ჩვენი როგორც დადებითი უარყოფითი მხარეები. ძალიან დიდი დოზი დაგროვდა ამ ბოლო დროს აგრესია, დაგროვდა ერში, დაგროვდა ეკლესიაში. რა არის ამის მიზეზი? ხშირ შემთხვევაში ეკლესია პირიქით იქით უნდა ამშვიდობდეს ადამიანს და იქიდან რო გამოდიან უფრო აგრესიულები არიან, უფრო ერთად ერთმანეთს არინდობენ. თქვენ როგორც ფსიქოლოგი, როგორც სპეციალისტი, ამას როგორ ხსნით და რაშია ყველაზე მთავარი პრობლემა? მოდი, როგორც მოაზროვნე ადამიანი, ესე გიპასუხებთ რა. აი, მაგალითად, ლოკალურად საქართველოში რო გადმოვიდეთ და ის საშინელება, რაც ხდება ჩვენს თავს, ხო? და თუმცა არანაკლებ საშინელება მახსოვს მე 90-იან წლებში, ხო? ეს პირდაპირ აჩვენებს იმას, რომ ჩვენ აზროვნებაში გვაქვს აბსოლუტური გარღვევა, რომ ჩვენ საერთოდ ვერ ვაზროვნებთ, ჩვენი, აი, აზროვნების პროცესი, რასაც ქვია, ხო? ეს რაღაც, აი, ცნობიერების თავისუფალი გამოხატულება და შესაბამისად ეს ჩაკეტილი ენერგია, ჩაკეტილი შესაძლებლობები, ეს გაუცნობიერებელი ამდენი მოტივები, ამდენი კომპლექსები, ამდენი აკრძალვები, ამდენი სურვილები, ამდენი დაბნეულობა ბრუნდება ყოველთვის როგორც ნეგატივი, ხო? ანუ ფსიქოლოგიაში არის ესეთი მოცემულობა, არის ენერგია, რომელსაც მუდმივი სუბლიმაცია ჭირდება. თუ არა, და ეს ენერგია ხდება დესტრუქციული, ხო? ეს უკვე ფსიქოლოგიაში არის 2-2-4. ნებისმიერი ენერგია, რომელიც ჩაიკეტება, რა კეტავს ენერგიას? აზროვნება. რა კეტავს? კლიშეები კეტავს, ხვდები? ნებისმიერი ღირებულება რაღაცა მომენტში თუ არ შეიცვალა, თუ არ, აი, დენადობის ხარისხი თუ არ ეკნა ამას და სადღაც გაჩერდა, ის უკვე ხდება ჭაობი. ჭაობი სადაც ხდება, იქ ხდება დესტრუქცია და იქ ხდება აგრესია. აი, ის ჩვენ თავს რაც ხდება, ეს კიდე ცალკე კატასტროფაა რა, იმიტომ რომ პრაქტიკულად, აი, ცხოვრება არის ძალიან რთული ჩვენს საზოგადოებაში, არის მუდმივი ბულინგი, მუდმივი დაცინვა, ზიზღი, მუდმივი მხარეები და სამწუხაროდ, აი, თქვენ ეკლესია ახსენეთ და ეკლესია ისეთივე ნაწილია ამის და ხშირად ეკლესიიდან ისეთივე დიდი აგრესია მოდის, როგორც სადღაც მაგალითად ქუჩაში ჩხუბური რაღაცა გარჩევისას და ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ყოველას პრობლემა გვაქვს აკადემიურ სივრცეში, მოაზროვნეებს, ხელოვანებს, სპორტსმენებს, პოლიტიკოსებს, სასულიერო პირებს. ანუ ჩვენ კი დავირქვით ეს სახელები, რომ მე პოლიტიკოსი ვარ, მე ფსიქოლოგი ვარ, მე მღვდელი ვარ, ეპისკოპოსი ვარ, მე მხატვარი ვარ. ეს რაღაცა ნიღბებია, ხვდები, რაღაც განსაზღვრეთ ჩვენ, მაგრამ შიგნით, ხო, ჩვენ არავინ არ ვიცნობ საკუთარ თავს. არავინ არ ვიცით რა გვინდა, საერთოდ საით მივდივართ, რას ვეძებთ. და შესაბამისად ეს იწოდება. რითი შეიძლება ეს ყველაფერი გამოსწორდეს, როგორ შეიძლება დამთავრდეს და როგორ უნდა იმუშაოს ადამიანმა საკუთარ თავზე, რომ სხვა სხვის სიცოცხლე საფრთხე არ შეუქმნას? აი, სულ მაგას ვამბობ, ხა პანდემიის დროს სულ ესეთი ონლაინ ლექციები გვაქვს ხოლმე და ვიცი რა არის, მშვიდობიანი ჟამი, როდესაც არის, უნდა ვიმუშაოთ საკუთარ თავზე. აი, მშვიდობიან ჟამს რომ მოდუნდება ადამიანი და მარტო იმას ფიქრობს, რომ ფული შეოს, სექსი კონდეს, სახლი, რაღაც კარიერა და ამ დროს ადამიანი, აი, დილით რო გაიღვიძებს, წარმოდგენა რა აქვს, ცოტხა სიეძე რატოა, ეს ემოცია რატო შემოვიდა, კარხა სიეძე რატოა, ეს რატო უყვარს, ეს რატო მსძულს, ამას რატო ეჯაჭვება, ამაზე რატო ღიზიანდება. ეს არის ის ლანდშაფტი, რასაც ჩვენ მუდმივად უნდა ვაკვირდებოდეთ. ანუ დამკვირვებელი მეტი კი არაფერია, ერთადერთი გადარჩენი შანსი კაცობრიობას აქვს ის, თუ გახდება მუდმივად დამკვირვებელი. დამკვირვებელი ის კი არა მეზობელს უყურო გამადიდებელი შუშით, როგორ ცხოვრობს, შენ საკუთარ ემოციებს უნდა უყურო, შენს ქმედებებს უნდა უყურო. აი, რომ დავინახე ადამიანი და უცებ დავცინე, გაჩერდი და შენ თავს კითხე, რომ რატო წამომივიდა ეს ემოცია, რატო მომდის ყოველთვის პირველი ემოცია ადამიანზე ნეგატიური. აი, გავიგე ადამიანის ცუდი და გამეხარდა, რატომ გამეხარდა? ჯერ ამის აღიარება რთულია.
განსაკუთრებით ჩვენერს რა ყველაზე მძიმე. აი იმ კულტურაში სადაც მე ვიზდებოდი ხო ქართული კინო ის ჩვენი ნათესაურის უფრები უნივერსიტეტები ხო ნუ რა კულტურაშიც ახლა ჩვენ ვართ ხო იქ მუდმივად ხდება კულტივირება იმის რომ აი ჩვენ რაღაცა ერი მოსიყვარულე რაღაცა ღვთისმშობლის წილხვედრი აი ჩვენ ამ ტყუილებით ისე გავიხლართეთ რეალურად ამ რაღაცა ქსელში იმდენად დაუკარგეთ რეალობის აღქმის უნარი ნახეთ აი პოლიტიკოსებს დააკვირდი გამოდის ჩხუბობს გატყუებს მხოლოდ აი არ სურს არავის არ აქვს სახელმწიფოებრივი ხედვა არავის არ სურს სოციუმი იყოს კარგას ყველას უნდა მე და საბოლოო ჯამში ჩვენ ვართ სოციალური არსებები გამორიცხულია ვინმე კარგად იყოს თუ ვინმე ცუდად არის ჩვენს ადამიანები აი ხა მე რასაც უყურებ ისტერიულად ტოვებს ხალხი ქვეყანას ოღონდ მართლა სტატისტიკას არ გეუბნებით რასაც უყურებ ჩემი თვალით ყოველდღიურად გადიან და გადიან ესეთი რამე არ მინახი აი ეს არის ჩემთვის უდიდესი ტრაგედია. მეგობრები, ბავშვობის მეგობრები, ახლობლები, ეს ხალხი ყველა მიდის და არავინ იცის ესენი დაბრუნდებიან თუ არა. ანუ რა ლანდშაფტი გვაქვს ქვეყანაზე, რა გარემო გვაქვს, რომ აი აქ ადამიანი არის ცუდად, ადამიანი არის ავად, ადამიანი არის ღარიბი, ადამიანი არის აი შეუმდგარი, განუვითარებელი. რატო შევქმენით ეს ყველაფერი? ეს არის შეკითხვა, რომელიც მე თქვენ და თითეულმა თავისთავად უნდა დაუსვას. იმიტომ რომ არ არსებობს ესეთი ერი რა არის. ეს არის ძალიან პირობითი გაერთიანება რაღაცა ენობრივი კულტურული ისტორიის, მაგრამ რეალურად ეს ხო შედგება სხვადასხვა ცნობიერებისგან. სოციუმი რა არის? მე თქვენ ისის გისმით რაღაცას კითხოთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, საბჭოთა მენტალობიდან გამომდინარე ხომ არ შეიქმნა ეს ამდენი პრობლემა, მიუხედავად იმისა, რომ თითქოს დამთავრდა საბჭოთა პერიოდი, მაგრამ ადამიანების ტვინში დღემდე შემორჩენილია ლაქებად ის საბჭოთა სისტემა, ბევრ ძალიან დიდი ნოსტალგია გააჩნია ყველაფრის მიმართ და ფიქრობ, რომ ყველაზე მკაფიოდ და მკვეთრად გამოვლინდა დღეს ის მარწუხები, ის ადავეები, რაც საბჭოთა პერიოდს თავის დროზე გააჩნდა. თუნდაც უკრაინის ფონზე სხვას რომ ყველაფერს თავი გავანებოთ, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ თითქოს დამოუკიდებლები გავხდით და საბჭოთა სისტემას თავი დავახციეთ, კონკრეტული ინსტიტუციები მაინც განიცდიან საბჭოთა გავლენას დღემდე და ამას რომ თავი დავახციოთ, რა არის ამისთვის საჭირო და რომდენი შეიძლება ეს პერიოდი გაგრძელდეს? ძალიან მოკლედ რო გითხრათ, ცალსახად თაობების სვლა. ინსტიტუტები რო განიცდიან გავლენას, ინსტიტუტები შედგებიან ინდივიდებისგან, ანუ გონება ამოძრავებს ყველაფერს, ხო? ხა საბჭოეთი შეიძლება დამთავრდა სადღაც ფურცელზე, მაგრამ მენტალობაში ესე ადვილად მთავრდება? ელემენტარულად აი დააკვირდით თქვენ საკუთარ ცხოვრებას რაღაცა 12 წლის ასაკში რო ემოცია განიცადეთ ან რაღაცა ჩამოგიყალიბდეთ იმისგან ვერ თავისუფლდებით და როგორ ფიქრობთ ახლა 70 წელი ამხელა მანქანა მუშაობდა ეს ადამიანები ეს მთელი ჩვენი ნეპოტიზმი კონფორმიზმი შეგუებლობა არანაირი პროტესტი ეს რა არის ხო არის პიროვნული დეგრადაცია და ახლა უბრალოდ მე არ ვიცი საბჭოეთამდე რა ხდებოდა თუმცა საქართველოს ისტორიას რო გადახედო თავს ვერ მოიწონებ ერთიანობით და ერთ მანეთი სიყვარული და ხო ჩვენი ისტორია მუდმივად იყო ქიშპობის რაღაც იმიტომაც ვიყავით დასუსტებულები რომ მუდმივად ადამიანები ერთმანეთს ეკიშპებოდნენ სამთავროები და ასე შემდეგ ხო ასე რომ მე რასაც ვსაუბრობ უფრო გლობალური პრობლემა მგონია დასავლეთმა რაღაც დონეზე რაღაცები გადალახა მაგალითად ნაციონალიზმის იდენტობები ნაციონალიზმის რელიგიური იდენტობები ანუ რაღაც კლიშეებში არ გაიჭედნენ თორე კი არ მომხდა იქაც ადამიანური პრობლემებია რა თქმა უნდა იქ შეიძლება სხვა პრობლემები იყოს არა ადამიანური რა თქმა უნდა ყველგან არის მაგრამ აი ხა ჩვენ რა ძალიან ზედაპირზეა ჩვენ საიდანაც დაიწყეთ რომ გარბის აქედან ხალხი ხო აი ეს ჩვენ ეს იდენტობებიც ვერ გადავლახეთ აი ვერ მივხვდი ერთი ხელი ადამიანი აზროვნებს მეორე ნაწილით გელაპარაკება რომ აი ვარსკვლავმა ესე თქვა მესამე ნაწილით გელაპარაკება რომ აი რამე იქნება და ღმერთი გვიშველის ჩვენ ან ინფანტილიზმიდან ვერ გამოვედით რომ ყველაფერი ერთად გჭირს ხო ვერავინ ვერ გიშველის შენი თავის გარდა და მინდა ძალიან შევეხო აი სიკვდილთან დაკავშირებით კიდევ ერთი როდესაც ესეთი ტრაგედია ჩვენ უსამძიმრებთ ერთმანეთს და
უბრალოდ არის ცნობიერების რაღაცა სივრცე, სადაც ჩვენ უნდა გადავიდეთ ახლა და ყველამ უნდა გავიაზროთ, რომ იმ წუთიდან ჩვენ რო დედამიწაზე ვიბადებით, ადამიანი არის მოკვდავი და არანაირი უსაფრთხოება დედამიწაზე არ გვაქვს. აი ჩვენი პრობლემა ის არის, რომ ჩვენ რეალობას არ ვუყურებთ და ჩაჭიდებული ვართ ამ რაღაც მარადიულ ტერმინებს. ამ დროს მარადიული ყოველ შემთხვევაში სხეულში და მატერიალურ არსებობაში არაფერია და მე აი როდესაც დედა ჩემი გარდაიცვალა და მალევე мама ჩემი და ეს ყველაფერმა ჭკვიდან არ შეგშალოს, მაშინ დავიჭირე ეს რაღაცა საღი ხაზი ჩემს თავში და ჩემ თავს უთხარი, რომ აი ეს არის ნონა რეალობა. დანარჩენი არის შენი ოცნებები, შენი ფიქრები, შენი წარმოსახვები. ეს არის რეალობა, რომ ყავდა დედა, ყავდა мама და დღეს არის. თუმცა ამისთვის ალბათ მზადება არის საჭირო. ალბათონო ნონა, ნუ რელიგიაში წმინდა მამები გვეუბნებიან. ტერენტი კრანელსაც აქვს ერთი ლექსი, მე მეტო მორი გახსოვდეს. კი, და ტერენტი კრანელი. გახსოვდეს სიკვდილი. და ეს ყველა ადამიანისთვის არ არის გასაგები, რომ აი როგორ შეიძლება პატარა ასაკში გახსოვდეს სიკვდილი, რომ აი ვიღაცამ შეიძლება ძალიან ცირე ასაკში დატოვოს ეს ქვეყანა. და ნუ დღევანდელი ფაქტი დასაწყისში მოვიყვანე, მაგალითად უდიდესი ტრაგედია, მსგავსი ტიპის ტრაგედია მიწაზე არ არსებობს. რატომ უნდა ვიფიქრო ის, რომ შეიძლება ჩემი მცირეწლოვანი შვილი გამომეცალოს ხელიდან? აი რისი ბრალი შეიძლება ეს ყველაფერი იყოს? ადამიანური განცდები და ემოციები ამას ვერ ხსნიან. ნუ ამაზე რელიგია შეიძლება კონდეს პასუხი, მაგრამ მოდი ამის პასუხიც არსებობს, ყველა რელიგიური არ არის. და ვიღაცას არ სწამს ღმერთის და არ არის ვიღაცა მორწმუნე და არსარებელი, მაგრამ იმ ადამიანისთვის ეს არ არის ადვილი გასაგები და ხო შეიძლება ვიღაცამ სუიციდით დაამთავროს. კი ბატონო. აი როგორ უნდა გავამკლავდეს ამ ხალხა გამოწვევებს? იცით რა არის, აი ერთ რამეზე შევთანხმდეთ რა, ძალიან ბევრი რამეა დედამიწაზე გაუგებარი ჩვენთვის, მარტო სიკვდილია გაუგებარი, ტანჯვა გაუგებარია. თუმცა საიდუმლოება ერთ-ერთი დიდი უდიდესი შეიძლება იყოს. ჩვენ ძალიან ცოტა რამ ვიცით, ჩვენ ძალიან შეზღუდულია ჩვენი თვალსაწიერი ადამიანის და ჩვენ ძალიან ცოტა რამ ვიცით, მაგრამ აი თითქოს ჩვენ ყველა ვართ შეგუებულები, რომ სიკვდილი არსებობს, მაგრამ ბოლომდე მაინც არ გვესმის, რომ სიკვდილი არსებობს. რაც შეეხება ეხა ადამიანს, რომელსაც ამხელა ტრაგედია, იმას რა უნდა უთხრა? აი მე, როდესაც დედა და мама გარდამეცვალნენ, არ არსებობს სიტყვები მაგ დროს, მერჩია არავის არაფერი ეთქვა. პირიქით გაღიზიანებელი. აბსოლუტურად გამაღიზიანებელია, იმიტომ რომ ეს ხვდები, რომ შენ დარჩი ძალიან სასტიკ რეალობასთან, თუმცა სასტიკია ეს რეალობა. აი ხა ძალიან ფილოსოფიურად, ანუ მე ჩემი ცნობიერებიდან უდგები ამ ყველაფერს, მე ძალიან ბევრს ფიქრობ ამაზე. იქნებ რაღაც გლობალურია ჩვენ ჩვენი არსებობა, უფრო დიდია ჩვენი არსებობა და იქნებ ეს სიკვდილიც რაღაცა ისეთივე გაუგებარია დღეს, როგორც მრავალი საუკუნის წინ იყო გაუგებარი რაღაცები, რაც მერე მეცნიერება მამოხსნა. იქნებ რაღაც უფრო ხედვის პრობლემა გვაქვს რეალურად, ეს ხა გლობალურად თუ ან აღქმის. ხო, აღქმა ხედვა ალბათ ერთ და იგივეა, მაგრამ მე მაშინ როდესაც აი ესეთი რამე დამემართა, მაშინ უთხარი ჩემს თავს, რომ ან ძალიან რეალურად დაიწყებს სამყაროს აღქმას და ყურებას და მიღებას, ან მუდმივად იქნები დარტყმების და ტრაგედიების ქვეშ. ანუ იმ წუთიდან შვილი რო გიჩდება, დედას ხედავ, მეგობარი გიყვარს, შეყვარებული ყავს თუ რაღაცა, იმ წუთიდან თითქოს უნდა იცოდე, რომ ოდესღაც ეს ყველაფერი დაიშლება. ანუ ეს ადამიანები ერთმანეთს დაკარგავენ და ეს არის რეალობა დედამიწაზე. დახვდებით იმაზე. სულია თუ კარგია, ეს ხო ფაქტია. დახვდებით იმაზე, ქალბატონო ნონა, როგორც თქვენ ფსიქოლოგი და მე როგორც ასულიერო პირი, რომ ორივე მხარე ამბობს იმაზე, რომ ჩვენ უნდა გვახსოვდეს, რომ სიკვდილი არის რეალური და ეს ყველას გვეხება თანაბრად. და თუ არ გემახსოვრება რა მერე? ის რომ მოემზადები მაინც და ალბათ ზედმეტად გული არ გეტკინება და შეგუები იმას, ხო? არ მოვე, არ მახსოვდეს სიკვდილი, ნიშნავს ეხა უფსკრულში ვიჩეხებოდე და არ შევიჩნია, რომ ვითომ უფსკრულია. ანუ არსებობს ფაქტები, რომელსაც შენ ვერ ცვლი. შენ შეიძლება ეს კედელი თეთრიან შავად გააკეთო, მაგრამ არის ფაქტები, რომ შენ იბადები, მერე იზრდები, მერე იცვლები, მერე ბერდები, მერე ან დაბერებამდე კვდები. ხო, ან დაბერებამდე კვდები, ან ისეთი დაავადება გემართება. მოდი ხა ის ავიღოთ უკრაინა. იანვარში, როდესაც ახალი წელი იყო, ეს ხალხი ყველაზე კოშმარულ სიზმარში ვერ ნახავდა. თანის საშინელი ფაქტები, რაც ჩვენ ნახეთ, ხო? აი მე ვიჯექიდა ფიქრობდი, მაშინ როდესაც ეს ბუჩის ცნობილი ტრაგედია და ძალადობები,
აი ვიჯექი და აი მინდოდა ძალიან ღრმად მთელი ჩემი ცნობიერები დამენახა რას რა ფენომენთან გვაქვს საქმე. აი რა სამყაროა ეს ყველაფერი, რომ აი ამხელა ტრაგედია 9 წლის ბავშვი გაუპატიურებული ჯგუფურად დაცლილი კბილებით, აი ვერ მიუხვდი, ხვდებით? ანუ არის რაღაცა ისეთი წყდიადი კიდე ჩვენში, რაზეც წარმოდგენა არა ვის არ გვაქვს. საიდან წამოვიდა ეს წყდიადი? მე მგონი ეს არის ჩვენ უბრალოდ ძალიან მცირეს ვაცნობიერებთ. მოდი ესე აღვიქვათ რეალობა რა. რაღაც არსება, იბადები, უცებ ახელ თვალებს და რასაკში ცაცნობიერებ ამ ყველაფერში და გონია რომ მხოლოდ ის ხარ, ანუ ნონა, ანუ გოგო, ამ სკოლის მოსწავლე, დედას ეს ქვია, მამას ეს ქვია, ქართველი თუ რაღაცა, მაგრამ სინამდვილეში არის შენში რაღაც უსასრულო დიდი ველი, რაღაცა ენერგეტიკული თუ სააზროვნო, რომელზეც შენ წარმოდგენა არ გაქვს. აი ეს მოცემულობა ყოფილა ადამიანი. ანუ თითქოს ვართ რაღაცა დიდი თამაშის ნაწილი. ოღონდ არავის უკითხავს ჩვენთვის, არ ჩემოსვლა. მაშინ სად არის თავისუფალი ნება, ქალბატონო ნონა? ადამიანი მამაო, მე ვფიქრობ, რომ არ არსებობს არანაირი თავისუფალი ნება. როგორ ჩვენ წმინდა წერილი გვასწავლის და გვეუბნება შენ ხარ თავისუფალი? რამე წერია, მაგრამ ხო, ნუ აქედან გამომდინარე თქვენ წერილი ხო არის, არნიშნავს ის ხო ადამიანს? მაგრამ როდესაც ჩვენ ხო გვწამს და გჯერა იმის, რომ ჩვენ ჩვენზე ძლიერმა არსებამ შექმნა და ჩამოგვაყალიბა ესე თავისთავად არ მოხდებოდა ეს ყველაფერი. წმენის საკითხია, დიახ. და წმენის არ ქონა კიდე უფრო დიდი ტრაგედია ხომ არ არის? აი სიმართლე გითხრათ, ჩემთვის იყო პერიოდი, მე ძალიან რელიგიური გაგებით, აი ზუსტად ეკლესიური გაგებით ვიყავი და დღეს სულ ვამბობ, რომ დღეს რომ ასკეტურად ვცხოვრობ, ესე არ მიცხოვრია არასოდეს მეთქი. ანუ მაშინაც კი როცა ეკლესიური იყავი. მაშინაც კი და ანუ რისი თქმა მინდა, სად მივდივარ ეხა? ცნობიერების რაღაც ველზე, რაღაც სივრცეში ცნობიერებამ თვითონ აკრძალა ბევრი რამ. კი აკრძალა. მათ შორის რელიგიაც? არა, სურვილებზე ალაპარაკი. არა, რელიგიის საწინააღმდეგო არაფერი არ მაქვს. მე ვთვლი, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია, როგორც სხვადასხვა ფსიქოლოგია. რა თქმა უნდა. ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპია. მე ვფიქრობ, ფსიქოლოგი ვერ გახდები, თუ ფსიქოლოგად არ დაიბადე. ნუ შეიძლება რაღაცაგან ისწავლო, წაიკითხო და პროფესია. თუმცა ვფიქრობ, რომ კიდე უფრო ღრმა რაღაცა ჩვენში არსებული ფიქრები და შეიძლება ეს ფსიქოლოგიასაც კი ცილდებოდეს. ანუ უკვე ისეთი რაღაცები აცნობიერო ადამიანმა, რაზეც საუბარი ზედმეტია და ვერც ისაუბრებდა. ანუ საით მინდა ეხა საუბარი წავიყვანო. თქვენ თქვით, რომ წმენის გარეშე ადამიანი ვერ იცხოვრებს. მე ვამბობ, რომ ადამიანი ვერ იცხოვრებს, თუ მან საკუთარი თავი არ გაიცნო. და რატო ვთქვი, რომ დღეს მეთქი შეიძლება უფრო ასკეტურად ვცხოვრობ, მაგრამ აკრძალვები კი არ მაქვს. ცნობიერების რაღაც ეტაპზე ცნობიერებამ თვითონ მოიშორა ის უამრავი სული. შეგნებულად მიდიხარ თუ გადაწყვეტილებამდე, იმიტომ რომ მიხვდა რომ ხო და აი მე ხა თავისუფალ ნებამდე მივალდა. აი თუ დავსვავთ ესეთ შეკითხვას, სად არის თავისუფალი ნება? მე ვიტყოდი, რომ თავისუფალი ნება არის იქ, სადაც ქრისტეა და მდგომარეობა ქრისტე, მოდი ესე ვთქვა, ხო? რა თქმა უნდა, და არა გეოგრაფიული მდებარეობა. ხო. იქ სადაც, ანუ ამას ფსიქოლოგიაში ქვია აბსოლუტური მდგომარეობა, აი სრული მდგომარეობა, აღმოსავლეთი ამას განსხივოსნებას ეძახის, ხო? აი აქ არის თავისუფალი ნება. ანუ რა არის თავისუფალი ნება? მე ეხლა მე უצვიდავ ჩემ თავს რა მინდა და რა არა. მაგრამ ჩვენ მოცემულ ცნობიერებაში ვთქვი, არსად არ არის მეთქი. როდესაც შენ უცებ ემოცია ისე გამოძრავებს, რომ ადამიანი მოდის და გეუბნება, აი არ ვიცი რა დამემართა, უცებ გადამეკეტა. ანუ ეს ნიშნავს, რომ შენ ვერ ფლობ შენ თავს და როცა შენ თავს ვერ ფლობ, იქ თავისუფალ ნებაზე საუბარი არის ტყუილი. რა თქმა უნდა. და მე მომხრე ვარ იმის, რომ მოდი რა, შეიძლება არ ვართ სრულფასოვნები, მაგრამ ის მაინც ვაღიაროთ, რომ ეს არ ვარ, ეს არ შემიძლია, ეს არ შემიძლია, ეს არ შემიძლია. და ამ ნიშნულობით ეხა გეთანხმებით, რომ არსებობს თავისუფალი ნება, მაგრამ აი არა ამ ცნობიერების ველში, რასაც ჩვენ დედამიწაზე. როგორ შეიძლება ადამიანმა მართოს საკუთარი თავი, საკუთარი შეგრძნებები, ემოციები, ისე რომ არ თვითონ დაზარალდეს, არც ხო დააზარალოს და როდის გადის და სად გადის სხვარი აკრძალვებსა და კეთილს, ჩემს სურვილს შორის?
ერთია, როცა მე რაღაცის სურვილი მაქვს და მეორეა, როდესაც ამას ჩემი ისევ რელიგია მიგძალავს თუ საზოგადოებრივი აზრი, რას იტყვის ხალხი და აი ამ ტიპის აკრძალვები მე თუ არ ავუკრძალე საკუთარ თავს, საზოგადოებრივი აკრძალვებიდან გამომდინარე რა შედეგებამდე შეიძლება მივიდე და რა ზიანი შეიძლება მან მომიტანოს, რა თქმა უნდა გავუასრებლად. მოდი ხა ესე დავყოთ ეგ შეკითხვები რა. როდესაც საზოგადოებრივ აზრზე ხარ დამოკიდებული, ბორკელ დადებული მონახარ. საზოგადოებრივ აზრზე დამოკიდებული არ იქნები თუ არ ხარ ამბიციური ტიპი და ეგო თუ არ გმართავს. ანუ თუ შენ აბსოლუტურად შენ თავში ტიპი ხარ, აი რასაც ქვია გამთლიანებული და აი საერთოდ არ გაღელვებს, გლანძღავენ, გაქებენ, კარგს ამბობენ, ცუცად ამბობენ, შენ ცხოვრობ შენი ცხოვრება ჩვეულებრივად. მაგრამ ეხლა უყურეთ ამ მდგომარეობაში ადამიანებს ნაკლებად აქვთ რაიმე სურვილი და მით უმეტეს სურვილი, რომ ვინმეს რამეს დაუშავონ. ეს არის გამორიცხული. და იმ მდგომარეობაში, როცა გინდა ყველაფერი, ანუ სურვილები, ვნებები დაგაქროლებს, შენ თავს არ იცნობ, ნუ რაღაცა ეს ლიბიდო გაწუხებს და ამ დროს ეკლესია გიკრძალავს, მეზობელი გამოდიდებული შუშით გიყურებს და შენზე ჭორავს. თუმცა საკუთარი თავი გიკრძალავს რაღაცებს კომპლექსებიდან გამომდინარე. საკუთარი თავი რატო გიკრძალავს? იცი, შენ იმ სოციოკულტურის შვილი ხარ. სხვერპლი ხარ. სხვერპლი ხარ, ხო, იმიტომ რომ შენ ვერ ფლობ. ქრისტე რა არის? შენი თავის ბატონობა, ქრისტე, აბსოლუტური ფლობა. ზუსტად აი თავისუფლებაში რა. ეგ არის ხო ქრისტეს მდგომარეობა, დაცლილი კომპლექსებისგან, შიშებისგან, შფოთვებისგან და როდესაც ამისგან არ ხარ დაცლილი, ხა მაშინ ჩარჩოებში როქსოავენ ფსიქოლოგიას, ამაზე პასუხი აქვს ესეთი, რომ სწორედ აკალიბდება ზუსტად დათრგუნული შენი ცნობიერება, იმიტომ რომ ეს არაცნობიერში განდევნილი ამდენი სურვილები გიბრუნდება უკან. მგონი რეკლამაზე გავდივარ, თქვა პატიო ძვირფას რადიო მსმენელებო, ფეისბუქ მაყურებლებო, ვიცი რომ ძალიან დიდი ინტერესით აკვირდებით ამ გადაცემას და რეკლამის შემდგომ დაგველოდეთ, პირდაპირ ეთერში კვლავ დაგიბრუნდებით. ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე. საღამო მშვიდობისა, ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში დაგიბრუნდით ძალიან საინტერესო საუბრებით და დიდი მადლობა ფსიქოლოგ ნონა ხიდეშელს. ქალბატონო ნონა, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა და მინდა რომ ჩვენი საუბრისთვის განვავრცოთ და განმაგრძოთ. მაინტერესებს, სად მთავრდება პიროვნების თავისუფალი ნება და სად იწყება ზნეობა, სად იწყება მორალი, სად იწყება რელიგიური აკრძალვები, სოციუმიდან გამომდინარე აი ეს ტრადიციული აგრეთვე ჩარჩოები, სტიგმები, დოგმები, რასაც მთელი ცხოვრება ვამსხვრებთ, ვერ ვამსხვრებთ და საბოლოოდ ან ვეწირებით, ან უბრალოდ ვირიყებით საზოგადოებისგან, ისე როგორც ალო და ქეთელაური. სად იწყება და გონებაში იწყება ყველაფერი. სამწუხაროდ გონებაში იწყება და რატო იცით, ადამიანი ეძებს უსაფრთხოებას. ადამიანი მზად არ იყოს კონფორმისტი, ოღონდ კი აი მასიდან ვერ გამოვიდეს, იმიტომ რომ ეშინია დაპირისპირების მიუღებლობის გაკიცხვის და სამყარო ამ დროს როგორ ადამიანებზე დგას, რევოლუციონერებზე, ნუ ფსიქოლოგიურ რევოლუციონერებზე საუბრობენ, ცნობიერებით, ხო, ქრისტე ჩემთვის ზუსტად ეგეთი უდიდესი რევოლუციონერი იყო, როგორც ბუდა და ესეთი დიდი, ესეთი რაღაცა დიდი წერტილოვანი შემოსლები ალბათ დედამიწაზე რო იყო სინათლის. და სად მთავრდება? იქ სადაც მე ავირჩევ, ვიყო თავისუფალი ან არ ვიყო. სხვათაშორის ერთხელ მახსენდება აი ირაკლი ჩარკვენთან იყო ინტერვიუ და ის ამბობდა, რომ ქართველი მომღერალი რატომ არ არის, იცი, საინტერესო, ის იმას კი არ მღერისო, რასაც განიცდისო, გამოდის და მღერის იმასო, რასაც თითქოს საზოგადოების დაკვეთა რაც არის და ის ვერ ბედავს, რომ თავისი სათქმელი თქოს და ხელოვნება ამ დროს რა არის? ჩვეულებრივი, ეს არის არაცნობიერის манифестаცია. შენ უნდა თქვა ის, რაც გაწუხებს, ამოიღო შენი წყდიადი. ეს ძალიან დიდი თუნდაც მხატვრები, ამით იყვნენ დიდები, ხო? ეხლა მე რაღაც ასაკში, მაგალითად სალვადორ დალი, მაი შოკში ჩამაგდა, იმიტომ რომ მის ნახატებს რო ყურებდი, ჩემი кошმარები იყო, ჩემი სულის რაღაც ნაწილი იყო. ეს უნდა ხდებოდეს ყველგან. ყველა მოაზროვნე ესეთი უნდა იყოს და ну ჩვენ როგორ ვარ, იცი, რაღაცა ეს აკადემიური ხარისხებს მივიბავთ, მოვიბავთ წოდებებს, მივიბავთ და მშვიდად ვიждდეთ კაბინეტებში, ვიждდეთ სახში, 12-ზე ლანჩი გქონდეს და რაღაცა თბილად ვიაროთ, განამოსაწყენი არა? გავარცხნილი ცხოვრებით. ხო, მაგრამ სადღაც ხო გული გერეო ამ ცხოვრებაზე არა? გინდა რომ სადღაც გამოხვიოთ, დალეწო ყველაფერი და აი ეს არაცნობიერის ამოხეთქვები რო ხდება, ეხა რაც მოხდა უკრაინაში, რაც იყო მეორე მსოფლიო ომი. ომი რა, ისა ომი რა არის? ომი არის გლობალური ამო აი
ამოხეთ ვულკანი ამოდის ზედაპირზე ჩვენს შიგნში არსებობს ჩვენს ყოფიერებაში როცა ჩვენ რაღაცები გვემართება და არსებობს ესეთი კოლექტიური ამონთხევა რეალურად და ამას ვერ გავექცევით სანამ მუდმივად სუბლიმაციაში არ ვიქნებით და არ ვიცხოვრებთ ისე როგორიც არის ჩვენი გზა და რაში ადამიანის ხსნა, ადამიანის გადარჩენა, მან როგორ უნდა შეინარჩუნოს საკუთარი ინდივიდუალიზმი, ისე რომ არ საზოგადოებისგან არ გაირიყოს, დამავდროულად არ დაემსგავსოს საზოგადოებას, იმიტომ რომ საზოგადოებაში რაღაც კლიშეები არის მიღებული, თუმცა ეს კლიშეები შეიძლება იყოს ძალიან მახინჯი სტერეოტიპები, რომელსაც ვერ გაითვალისწინებ, ამ დროს ვერც ეგუები, მაგრამ ბოლომდე ვერც ამბობ ამ ყველაფერზე უარს, რადგან მარტო ხარ ერთი ხარ და ერთი ხშირ შემთხვევაში რაც არ უნდა მართალი იყოს საზოგადოების თვალში მაინც მარცხდება. ღირს კი ასეთ სიტუაციაში ომი, ბრძოლა, თუ უბრალოდ ყველაფერს უნდა შევეგუოთ. მე ჩემი პირადი გამოსვლებიდან, იმიტომ რომ მე მაგის მაგალითი ვარ რეალურად. მე ალბათ ამგაგებით უფრო ვარ ფსიქოლოგი, რომ ჩემი თავი დავამარცხე რეალურად რა. სადღაც რაღაც ეტაპზე და მე მასაკში ვარ, რომ საკმაოდ ესეთი ქართული ძიმე მორალური კლიშეები მეც გავიარე ხა, პატარა არ ვარ ნამდვილად. და სადღაც მე ჩემ თავს უთხარი რა, გიღირს მე თქვი ამ შიშები ცხოვრება, ამ რაღაცა აკრძალვებით, ამ იმან რა თქვა, ამან რა თქვა, მე შეფოთვა, მე ჩემ თავს სხვა რამე უნდა, შიგნით სხვა რამე მინდა, გარეთ სხვა რამე უნდა და მე ვთქვი რომ მე ეს არ მიღერ ცხოვრება რა. მოდი დამთავრდეს. თუ კიდე 10 ჯერ ცხოვრობდე, ინდოელის არ იყოს, 10 ჯერვე მინდა ისე ვიცხოვრე როგორც მე მინდა. და პირველი რაც გავაკეთე, დავიწყე საკუთარ თავზე დაკვირვება. იცით რომ мама უ ყველაზე რთული რა აღმოჩნდა, იმის გაგება თუ სინამდვილეში რა მინდოდა. იცი რატო ჩვენ ხო გვძიან ეს კლიშეთა ის სკოლას ამთავრებ კარგი მოწაფე ხარ ხა უცბად უმაღლესი და დაამთავრო უნივერსიტეტი ხა რაღაცა მე გათხოვდე მე შვილი გაჩნო და ხა გიჟებივით აქ ვირთხებივით გავრბივართ და სადღაც გავჩერდი და დავფიქრდი საერთოდ რა მინდა ცხოვრებაში. მინდა კი ეს ყველაფერი, მინდა კი მყავდეს ქმარი, მყავდეს შვილი, დავუშვათ სადღაც უნივერსიტეტში ვისწავლო, იმ უნივერსიტეტში თუ ამ უნივერსიტეტში. ამასთან მეგობრობა მინდა, ამის ჩაცმა მინდა, აი აქედან დავიწყე დაკვირვება რა მინდოდა ზოგადად და მე ეს მუდმივი რეფლექსია და დაკვირვება საერთოდ ვფიქრობ, რომ იმდენად სხვა ადამიანად გაქცევს, რომ მე მაქვს საკუთარ თავთან გაუცხოება, აი მაგალითად 10 წლის წინ ჩემ თავს რო უყურებ, იგივე ჩემს ლექციებს რო უყურებ თუნდაც. იმ გოგოსთანაც კი იდენტობა აღარ მაქვს რეალურად, იმდენად ყოველდღურად იზრდები და ვითარდები. ხო, ნუ ყოველდღეში ვიცვლები, ხა არ ვიცი ვიზრდები თუ პატარავდები, მაგრამ და ვფიქრობ, რომ ამის საშუალება აქვს ყოველას, თავარია გამბედაობა, რომ თქვა, რომ არ მინდა, ბასტა, მორჩა, დამანებეთ თავი რა, შემეშვით, ცოტახანი მომეცით დრო, რომ გავერკვე რა შემიძლია. რატომ ხდება ქალბატონო ნონა ისე რომ ამბობენ ადამიანი არ მოგწონს, ჩვენთვის მიუღებელია, მისი ცხოვრების წესი კატეგორიულად ეწინააღმდეგება ნორმალური ადამიანის ცხოვრების წესს, თუმცა იმ ადამიანზე ვიზეც ამტკიცებენ რომ საერთოდ არ მოსწონთ, დღე-დაღამის საუბრობენ დაუსრულებლად და ყველა ბრუნვაში ატრიალებენ. პირადად მე რაც არ მომწონს იმაზე არც საუბრობ და არც მახსოვს. არც გაღელვებს. არც მაგებს, რა თქმა უნდა. თუ კი არ მოგწონს და შენთვის ეს მნიშვნელოვანი არ არის, ამდეს მასზე რატო საუბრობ? ხო, იმიტომ რომ ხშირად ის ადამიანი თავისი თავისუფალი ქცევით არის გამოხატულება ჩვენი ჩაკეტილი სიტუაციებით, რასაც ვერ ვბედავ. და ვერ ვეწებით და უბრალოდ მიმეთებს საუბრობ. ხო, ფსიქოლოგიას აქ რაღაცები განსაზღვრული, ძალიან საინტერესო და ეგეც განსაზღვრა, რომ ის რაც არ არის შენს პროექციაში, არასოდეს არ აღაღელვებს რეალურად რა. და უბრალოდ გავიარე, წავედით, ნუ სამყარო არის მრავალფეროვანი რა, წითელი, ყვითელი, მწვანე, ეს უამრავი ფერები, ესე რა ადამიანი. გენიალური შოთა. და როდესაც ამის მიღება არ არის, ნიშნავს, რომ იმდენად ჩაკეტილი ხარ შენ თავში, იმდენად გეშინია ნაბიჯის გადადგმის, რომ გძულს ყველა, რომელიც ამას აკეთებს. მხოლოდ ეს არის მეტი არაფერი. შენ თვითონ ვერ ბედავ ამას და ამიტომაც შეიძლება ვიღაც ამოიღო მიზანში და გაანადგურო. რა თქმა უნდა, და ხშირად ადამიანები ვერც აცნობიერებდნენ, ხა მოდი ესე ვთქვათ რა, ადამიანის უსტი არსება კი არ აცნობიერებს ხშირად ამ ყველაფერს, იმდენად ზომბია ადამიანი სანამ აზროვნებას დაიწყებს. სხვათა შორის
გურჯიევს აქ საინტერესო ფრაზა, მე არ ვიცი თქვენი ხარ როგორც სასულიერო პირი, ამას როგორ აღიქვათ უდიდესი, აი კრიშნამურტის გვერდზე ვაკეთებ, ვაყენებ მარტო გურჯიევს, ეგ არის ჩემთვის მწერვალი. გურჯიევმა თქვა რომ სულიო რაღაც იმ ისეთი რამ კი არ არისო ყოველას რო თანდაყვებაო, ამას გამომუშავება ჭირდებაო. აუცილებლა. სული შეიძლება მოგეცეს, მაგრამ ის უნდა განვითარდეს, უნდა განავითარო, ან უნდა მოკლა. ჩინელებს აქვთ გენიალური გამოთქმა, არ გაბედო სიკვდილი სანამ ცოცხალი ხარ. ჩინური გამოთქმა არის, ეს არის ზუსტად გურჯევის პირდაპირ პასუხი. როგორ შეიძლება ამ ქვეყანაზე გეგონოს, რომ ცოცხალი ხარ, თუ შენ უმოქმედობაში გალიე მთელი შენი ცხოვრება და სხვის გაქილიკებაში, ლანძღვაში, ცილისწამებაში, შეურაცხყოფაში გაატარო მთელი დრო და პერიოდი, მაგრამ ესეც ადამიანური სიცოცხლეებია. უბრალოდ მე იმას ვერ ვიგებ, მიუხედავად იმისა, რომ ხშირად მაქვს ეს კითხვა საკუთარ თავთან და ყველა იმ ადამიანთან, ვისი აზრით ჩემთვის მნიშვნელოვანია, როცა ხარ ეკლესიური აღსარებელი, მაზიარებელი, მაშინ მაინც ხომ უნდა მომოერიო ამ ტიპის ქილიქს, ლანძღვას, გინებას, შეურაცხყოფას? რატომ გახდა დოსტოევსკის აქვს სხვადასხვა გენიალური სიტყვები, ზოგი ისეთი მორწმუნეა, ლოცვის დროსაც კლავს ადამიანსო და ძმემ კარამაზოვებში და ჩვენი ეკლესიასაც ლოცულობს. დიახ, ჩვენს დღევანდელ ეგრეთ წოდებულ სულიერ ყოფაშიც ზუსტად იგივე მინიშნებებია, რასაც რუსეთი აკეთებს უკრაინაში. აქვს პრეტენზია, რომ არის მართლმადიდებლობის დამცველი, მაგრამ ბომბავს ეკლესია მონასტრებს. ჩვენთან რა მოხდა? ჩვენთან მაშინ, როდესაც ჩვენ ვამბობთ, რომ საქართველო ყოვლად წმინდა ღვთისმშობლის წილხვედრი ქვეყანაა, ვამბობთ, რომ საქართველო მართლმადიდებლობის კუნძულია, ვამბობთ, რომ ჩვენ ამდენი ეკლესია მონასტრები გვაქვს. ეკლესია მონასტრების მშენებლობა განსაზღვრავს სულიერ მდგომარეობას. ფაქტია, რომ არ განსაზღვრავს. ეხლა თქვენ ამბობთ, ვამბობთ. მე ვამბობ, რომ ყველაზე მაგარი ფეხბურთელი ვარ. მე რა მამას მხოლოდ ვამბობ, მე სხვა არაფერს არ ვაკეთებ. ჩვენი უბედურება ეგ არის, რომ ვამბობთ. და მე ხა ბოდიშს ვიხდი აი ამ სარწმუნოებასთან, მე დღემდე ვერ გავიგე, რას ნიშნავს ღვთისმშობლის წილხვედრილობა. აი რას ნიშნავს ეს? რამე უპირატესობას გვანიჭებს, რამე პასუხისგებლობას გვანიჭებს? მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მხოლოდ ვამბობთ ყველაფერს, ვლაპარაკობთ ქრისტეზე, მაგრამ რეალურად ერთი არას ლაპარაკობ და მეორეა როგორ ცხოვრობ. როგორ ემსგავსები მას? როგორ ემსგავსები და ქრისტესთან როგორ მიხვალ? თუ პატარა ამბიცია, პატარა ეგო შენში დანახული არა გაგოდნავ, არასრულფასოვნება შენში არაფერი დანახული და სხვაში რო ხედავ ყველაფერს, ხო? პირიქით, მე ვფიქრობ, რომ ზუსტად მაგ ვამბობის დონეზეა მთელი კაცობრიობა უღონდ რა. უბრალოდ ჩვენ თვალში საცემი რატო ვართ? ჩვენ თვალში საცემი რატო ვართ, იცი რომ ჩვენ გვაქვს პრეტენზია და ამბიცია. გვაქვს პრეტენზია და მე მგონი აი როცა პრეტენზია გაქვს, ეს უკვე ინფანტილურობაა. იმიტომ რომ ზრდასრულობა, სიმწიფე ეს არის, როცა შენ აღარ გაქვს პრეტენზია სამყაროსთან და სამყაროს იღებ ისეც როგორიც არის და ცდილობ რომ შენი თავი შეიცნო, მიმღები და აღმქმელი შეიცნო. როგორი იქნება ხვალინდელი დღე? ეს არის ბოლო კითხვა, ვინაიდან ჩვენი ეთერი იწურება. ხვალინდელი დღე ზუსტად ისეთი იქნება, როგორიც არის ჩვენი გონება დღეს. და გუშინაც ლაივი მქონდა და ვთქვი, რამე იქნება, ეს არის ინფანტილურობა, არაფერი არ იქნება, ხალხო. თუ არ შევცვლით ჩვენს გონებას, თუ არ შევცვლით ჩვენს აზროვნებას და მეც არ გავიგებ საკუთარ თავზე, ხვალინდელი დღე იქნება დაკოპირებული დღევანდელი დღე. ძალიან დიდი მადლობა, ჩვენთან იყო სტუმრად უნიჭიერესი ქალბატონი ნონა ხიდეშელი, ფსიქოლოგი. ძალიან საინტერესო საუბრები გამოგვივიდა, უბრალოდ ეს გადაცემაც ჩარჩოშია ჩასმული, ვინაიდან არის რეგლამენტი, ამოიწურა რეგლამენტი, მაგრამ ამ გადაცემამ დაგვიტოვა კიდევ უფრო მეტი კითხვა, პასუხგაუცემელი კითხვა, რასაც ალბათ მთელი ცხოვრება უნდა გავცეთ პასუხი და ყოველთვის გვიყურეთ ხო ჩაბათობი და ყოველთვის იქნება ჩვენთან ერთად საინტერესო გადაცემები მომავალ შეხვედრამდე. ძალიან დიდი მადლობა და ნახვამდის. ერთად ვიფიქროთ ფიქრებზე.